Dar avitareba sa banco sectorului, ahla curierii, șeche, trupse în unul bancis, prezidenti, Gheorghe, Hadagidze, Upa, Sufrep, Saham, Șudobis, Patron Gheorghe. Saham, Șudobis. Gama, Giovat, mi-a salvat, mi-a salvat, mi-a salvat. Patron Gheorghe, primul ric și David, hotimit, razet, si ujeci, ho, sau bari, ahalim, tauro, bise, euro, biați, ha, de veru, mi-e gumeba, sa procedo, ga, na, cu atribuit, da, ce vor, umeit, matit, kmit, helon, gradi, ho, șekmili. Ismo da bralde pe bitcoin, mi s-a martitat, romero, unul banc, e hel, sud, hob, da, hel, su, plebas, romit, sarum, adgeleb, sit, cu sil, și ushedan, bankers. Anu, mosa, odneliar, am განაკვეთების დაწევა და თუ ეს ასე არ ნიშნავს რომ მაშინ რეალურად ხელმოთ ხდებოდა მაღალი საფუძვლო განაკვეთების შენარჩუნება. Კი ვასუხებ, პირველ რიგში მე არ ერთხელ გამიცხადებია და კიდევ ერთხელ შემიძლია სრული პასუხისმგებლობით გამოცხადო რომ საქართველოს საბანკო სექტორი არის ერთ-ერთი ყველაზე ჯანსაღი და დინამიურად განვითარებადი სექტორი საქართველოს ეკონომიკის. მთლიანმა აქტივებმა 15 მილიარდ დოლარს მიაღწია, ფინანსურ მასივებმა მთლიანი შიდა პროდუქტის 58% მიაღწია და ეს შეუძლებელია ჩვენ კონდეს ესეთი ცდის მონაცემები არაკონკურენტული გარემოს პირობებში. და ეს ძალიან მარტივად გადასამოწმებადია, თქვენ შეგიძლიათ კითხოთ იმ 20000 ადამიანს, რომელიც საბანკო სექტორში მუშაობს, არის თუ არა საბანკო სექტორში კონკურენცია და თითოეული მათგანი დაწყებული რიგითი ოპერატორიდან დამთავრებული მაღალი რგოლის მენეჯმენტით გაგიდასტურებთ ამის შესახებ. კიდევ ერთ ფაქტს მინდა ხაზი გაუსვა, სწორედ წინასაარჩევნო პერიოდში, რომელიც როგორც წესი ეკონომიკური შენელებით ხასიათდება, საქართველოს საბანკო სექტორში სამი უმსხვილესი ჯგუფი შემოდის, ეს არის უმსხვილესი თურქული იშბანკი, ეს არის მსხვილი ჩინური ინდუსტრიული ჯგუფი, რომელმაც შეიძინა ბაზის ბანკი და წლის ბოლომდე ჩვენ ლიცენზიაზე მოგუმართავს უკვე აზერბაიჯანული Pasha Holdingi. Amitom am pirobebshi konkurentsis areseoze saubari argumentos moklebulia, rats shekhva saprocento ganakvetebs, ak minda khazi gaotsva kidev eri garemoebas, rom rodesats chon saurobt saprocento ganakvetebze, mosakhleba unda itsodes, chon saurobt ipotekur seskhebze da biznes seskhebze. Rats shekhva ganvadebebs da sva tipis samokhmelo seskhebs, aseti tipis seskhebze saprocento ganakvetebili magam, aseti tipis seskhebze saprocento ganakvetebi magalia mtel soplioshi. Rats shekhva ipotekas da biznes seskhebs bolots ეს განმავლობაში საბჭოთა განკვეთები მუდმივად კლების ტენდენციით ხასიათდებოდა, სულ რაღაც 5 წლის წინ წარმოუდგენელი იყო 11, 12 და 13%-იანი სესხები, რა თქმა უნდა ეს კიდევ ჯერ კიდევ არის მაღალი, თუმცა ყოველას უნდა ესმოდეს რომ საბჭოთა განკვეთები ესა ეს მაკროეკონომიკური ინდიკატორების სხვადასხვა მაკროეკონომიკური ინდიკატორების ერთობლიობის ასახვა და არასეოს არანერი ხელოვნური მექანიზმის საბჭოთა განკვეთების დაწერა. საბჭოთა განკვეთების კლება გაგრძელდება ეკონომიკის განვითარებასთან ერთად. ძალიან ხშირად თქვენი მისამართით ისმოდა ბრალდებები, რომ თქვენი მართველობის პერიოდში ეროვნული ბანკი საკმაოდ პოლიტიზებული სტრუქტურა იყო, რომ თქვენ ხშირად ასრულებდით ხელისუფლების დავალებებს. მას შემდეგ, რაც შეიცვალა მთავრობა და ახალი გუნდის მიერ უკვე დასახელებულია თქვენი შემცვლელის კანდიდატურაც, ფიქრობ თუ არა, რომ უნდა გადადგეთ? რასაც მოგიწოდებთ ქართული ოცნება, რადგან კანონით პოსტის დატოვება თქვენ 5 წლის შემდეგ იწევთ. Модит ვიღეთ თანამდებულად. ეროვნულ ბანკს აქვს ორი უმთავრესი ფუნქცია, ეს არის ფასების სტაბილურობა და ფინანსური სექტორის სტაბილურობა. ის რომ ფინანსური სექტორი ჯანსაღი არის, ეს არაერთხელ დამტკიცდა ბოლო წლების განმავლობაში ისეთი გამოწვევების ფონზე, როგორიც იყო შიდა პოლიტიკური დაძაბულობა, რიგარეში არჩევნები, მსოფლიო ფინანსური კრიზისი და ბოლო ომი. ამ ფაქტორების გათვალისწინებით საქართველოს საბანკო სექტორს არც ერთი დღით არ შეუფერხებია მუშაობა, არ დაძარელებულა არცეთი კრედიტორი და არცეთ მიანაბრეს არ დაუკარგავს არცეთი ფეთრი. ამავე დროს გასვლითი კურსი, ლარის გასვლითი კურსი არის სტაბილური მთელი ბოლო წლების განმავლობაში და ინფლაცია კონტროლირებადი. ამის თმა იმის თქმა მინდა, რომ ის გუნდი, რომელიც მუშაობს ეროვნულ ბანკში, ძალიან მაღალ პროფესიულად ასრულებს მასზე დაკისებულ მოვალეობას. ეს არ არის მხოლოდ ჩემი სიტყვები, ამას ადასტურებს ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი ორგანიზაცია, რომელიც გადამოწმება ძალიან მარტივი არის. რაც შეეხება პოლიტიზირებას, ეს არახალი ბრალდება არის, ზოგადად ეროვნული ბანკების მიმართ პოლიტიზირების მიმართულებით კრიტიკა ისმის თემ სოფლიოში ყველა განვითარებად ქვეყანაში პრაქტიკულად ეს ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული კრიტიკის ფორმა არის. ამ თემასთან დაკავშირებით არის უამრავი საერთაშორისო კვლევა და ამ კვლევების კონსენსუსი, ფართო კონსენსუსი არის ერთი. ასევე ერთი ძალიან მარტივი ინდიკატორი არის თუ არა ეროვნული ბანკი პოლიტიზირებული უწყება. და ეს ინდიკატორი არის შემდეგი: იცვლება თუ არა ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობა მთავრობის და ხელისუფლების ხელთან ერთად. მე ვფიქრობ, რომ ამ კითხვაზე ჩვენ პასუხს, უფრო სწორედ პოლიტიკურ პოზიციას ძალიან სწრაფად გავიგებთ ახალი ხელისუფლების, საკანონმდებლო, ასევე აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან. ბატონო გიორგი, ერთია, რომ კანონით
გადარჩევა იოლი პროცედურა არ არის, თუმცა თუკი აღიძვრება სისხლის სამართლის საქმე, მაშინ კანონით თქვენი შესვლა უკვე შესაძლებელია. დოქტორ ჯავახიშვილი აცხადებს, რომ ეს არც ისე რთული იქნება, რადგან პირდაპირ გადანაშაულებთ ქართულ ბანკის მიმართ განხორციელებულ ზეწოლაში და ამბობს, რომ ამის გამო შესაძლებელია თქვენი პასუხისმგებლობის საკითხის დაყენება. Ivatana, მე მინდა სრული პასუხისმგებლობით გამოაცხადო, ქართულ ბანკთან მიმართებაში, ისევე როგორც ნებისმიერ სხვა ბანკთან მიმართებაში, არ არსებობს ეროვნული ბანკის არცერთი გადაწყვეტილება, რომელიც წერდება კანონის ფარგლებს, რომელმაც ერთი თეთრი ზიანი მაინც მიაყენა ან ქართულ ბანკს, ან ნებისმიერ სხვა საბანკო დაწესებულებას. ყველა ჩვენი გადაწყვეტილება არის კანონის სრული დაცვით და საერთაშორისო პრაქტიკის ნორმებთან შესაბამისი. ამავე დროს მე რა თქმა უნდა არ გავლენდი პასუხისმგებლობას და მზადვარ უპასუხო ყველა კითხვას, რომელიც შეიძლება დაიცვას. როგორც პარლამენტის საგამოძიებო კომისიის, ან ნებისმიერ სხვა საგამოძიებო ორგანოს მხრიდან. აქვე მე მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და ცალსახად გამოაცხადო, რომ მე პირადად, როგორც საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, ხაზი უნდა გავსო პირადად, ვიღე პასუხისმგებლობას ყველა იმ გადაწყვეტილებაზე, რომელიც მიღებული იყო ეროვნულ ბანკში ჩემი ბოლო თითქმის 20-წლიანი მართველობის პერიოდში. ეს არის ჩემი პრინციპი და ამ პრინციპისთვის მე აზრს არ მიღალატია და არც მომავალში ვაპირებ უღალატო, მაგრამ ქნება ერთი თხოვნა, რომ მოდით ნუგავასწრებთ მოვლენებს და დაველოდოთ იმ დასკვნებს, რომელსაც დადებს შესაბამისი ობიექტური და კომპეტენტური ესა თუ ის ორგანო. და თქვენ პირადად აპირებთ თუ არა ითანამშრომლოთ ახალ მთავრობასთან? რა თქმა უნდა, მე და პირველ რიგში გულწრფელი წარმატება უსრულო მთავრობის ახალ შემადგენლობას, განსაკუთრებით უნდა წარმატება უსრულო ეკონომიკური ბლოკის მინისტრებს, ბატონ ხადურს და ბატონ კვირიკაშვილს. მე არ ამარტო ვაპირებ მათთან თანამშრომლობას, არამედ მზად ვარ გავუზია, რომ ეს ძალიან დიდი ინსტიტუციური მეხსიერება, რომელიც აგროვილი არის ეროვნულ ბანკში ამ თემ პროექტთან დაკავშირებით და უახლოეს მომავალში გამოთქვა ზარწყოფნა შეხვდე ნებისმიერ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს, რათა გავიაროთ ის პროექტი, რომელიც დღეს არის მიმდინარე და საჭიროებს სწრაფ რეაგირებას. თქვენ ინტერვიუს დასაწყისში საუბრობდით, რომ სამი ახალი ფინანსური სტრუქტურა შემოდის საქართველოში. როგორც ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, როგორ ფიქრობთ, პოლიტიკური ცვლილებები, რომელიც ქვეყანაში მოხდა, რა გავლენას იქონიებს ქვეყნის ეკონომიკაზე? მოსაოდნელია თუ არა ეკონომიკური ხერხები? მე ამის შესახებ რამდენიმე დღისიანს გამოცხადა, ეხლა შემიძლია დაგვიდასტუროთ, რომ არანაირი ხელები მოსალოდნელი არ არის, არანაირი შეფერხება და შენელება ეკონომიკური პროცესების მოსალოდნელი არ არის. ყველა ინდიკატორი ამაზე მიუთითებს, პრაქტიკულად საქართველოს ეკონომიკა განაგრძობს ზრდას, წელს ჩვენ გვექნება 7%-ამდე მიახლოებული ეკონომიკური ზრდა, ეს არის ჩვენი პროგნოზი. და ამავე დროს კიდევ ერთხელ უნდა ხაზი გაუსვამო, საქართველოს ეროვნული ბანკი ყოველთვის იყო, არის და იქნება გარანტი ქვეყნის ფინანსური სტაბილურობის და ამაში ასე ვთქვათ, ორი აზრი არსებობს. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, კურიერის შეკითხვებს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი გიორგი ქადაგიძე პასუხობდა. და დღეს ხომ